Никола Тесла, 1856 წლის 10 ივლისს ხორვატიის სოფელ Смилианში, სერბულ ოჯახში დაიბადა. Мама მართლმადიდებელი მღვდელი იყო, ხოლო დედას არ ჰქონდა ფორმალური განათლება. Მიუხედავად ამისა, საკუთარ კრეატიულ უნარებს Тесла სწორედ დედას უკავშირებს. 1863 წელს Теслас ძმა დანიელი დაიღუპა. Დანაკარგის შოკმა სიმშვიდე დაურღვია 7 წლის Теслას და ამბობდა, რომ ხედავდა ხილვებს. Ეს მისი მენტალური დაავადების პირველ ნიშნად ითვლება, რომელიც მთელი ცხოვრება თანსდევდა. Მოგვიანებით Тесла წერს, რომ ის ფიზიკის მასწავლებლის მიერ ჩატარებული ელექტროენერგიასთან დაკავშირებული ცდებით დაინტერესდა. Тесла აღნიშნავს, რომ ამ იდუმალი ფენომენის დემონსტრირებამ სურვილი გაუჩინა, მეტი ცოდნოდა ამ შესანიშნავი ძალის შესახებ. Тесла საინჟინრო ფაკულტეტზე გრაცის ტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობდა. 1875 წელს ჩაერიცხა სამხედრო სასაზღვრო სტიპენდიით. Მოგვიანებით სწავლა გააგრძელა პრაღის უნივერსიტეტში, სადაც 1880-იან წლებში ფილოსოფიის ლექციებს ესწრებოდა. 1882 წლიდან Никола Тесла ქმნის ძრავში მბრუნავი ელექტრომაგნიტების პირველ ესკიზებს. Имаве წელს ის გადადის პარიზში და იწყებს მუშაობას პირდაპირი დენის ელექტროსადგურების შეკეთებაზე Continental Edison კომპანიაში. Ორი წლის შემდეგ ემიგრაციაში მიდის შეერთებულ შტატებში. Тесла ნიუ-იორკში 1884 წელს ჩადის და თომას ედისონის მანჰეტენის მთავარ ოფისში ინჟინრად იწყებს მუშაობას. Эдисонმა Теслას შესთავაზა, რომ პირდაპირი დენის დინამოს ძრავების გაუმჯობესებული დიზაინისთვის $50,000 გადაიხდიდა. Теслам ამ იდეაზე მუშაობას თვეები მოანდომა და განსახორციელებლად ედისონს ფული სთხოვა. ედისონმა უპასუხა: „Тесла, შენ არ გესმის ჩვენი ამერიკული იუმორი.“ Теслам მალევე დატოვა სამსახური. Მათ ურთიერთობებში პრობლემები სწორედ ამ ეპიზოდიდან იწყება. Арц ისე დიდი ხნის შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ Теслас რავა მნიშვნელოვანი ინვესტიცია შეეძლებოდა ყოფილიყო და Western Union Company-მ Тесла სამუშაოდ ლაბორატორიაში, ედისონის ოფისიდან არც ისე შორს გადაიყვანა. Იქ მან დააპროექტა ცვალებადი დენის ელექტროსისტემები და ძრავა. Америкелма мецармем და ინჟინერმა ჯორჯ ვესტინგჰაუსმა გააცნობიერა, რომ Теслас დიზაინი შეიძლება იყოს ზუსტად ის, რაც მას ჭირდებოდა ედისონის მუდმივი დენის დასამარცხებლად და მისი იდეები დააფინანსა. 1895 წელს Теслас ნიუ-იორკის ლაბორატორია დაიწვა, რის შემდეგაც ის კოლორადოში გადადის. Тесла ნიუ-იორკში 1900 წელს ბრუნდება. Ман მხარდაჭერა ფინანსისტ J.P. Morgan-ისგან მიიღო და გლობალური საკომუნიკაციო ქსელის მშენებლობა დაიწყო. Сахსრები ამოიწურა და Morgan-მა უარი თქვა Теслас гранდიოზულ სქემებზე. 1901 წლის დეკემბერში იტალიელმა გამომგონებელმა გულიელმო მარკონიმ, რომელიც ასევე მუშაობდა რადიო სიგნალებზე, წარმატებით გააგზავნა სიგნალი ინგლისიდან Newfoundland-ში. Тесла ირწმუნებოდა, რომ იტალიელმა მისი 17 პატენტი გამოიყენა, მაგრამ სასამართლო დავები საბოლოოდ მარკონის მხარეზე გადაწყდა. წლების შემდეგ შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ საბოლოოდ დააკმაყოფილა Теслас პრეტენზიები და დააზუსტა Теслас როლი რადიოს გამოგონებაში, მაგრამ მხოლოდ 1943 წელს, მისი გარდაცვალების შემდეგ. Тесла თავისი სიცოცხლის ბოლო წლებში ნიუ-იორკის სასტუმროში ცხოვრობდა. Მუშაობდა ახალ გამოგონებებზე მაშინაც კი, როდესაც ენერგია ელეოდა და ფსიქიკური ჯანმრთელობა შეერყა. Никола Тесла 1943 წელს გარდაიცვალა. ჰქონდა ვალები, თუმცა ვესტინგჰაუსი წლების მანძილზე მისი სასტუმროს ხარჯებს იხდიდა. ცვალებადი დენის სისტემა, რომელსაც ის მხარს უჭერდა და გააუმჯობესა, რჩება ენერგიის გადაცემის გლობალურ სტანდარტად. 2003 წელს დაარსებული ამერიკული მულტინაციონალური კომპანია Тесла რჩება მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულ ავტომწარმოებლად 480 მილიარდი დოლარის საბაზრო კაპიტალიზაციით. Სწორედ Никола Теслас საპატივცემულოდ შეირჩა მისი სახელი.